So you are a citizen of USA. Yes. You are American, but look very often. America shares table with other small car. America, Tun Sakshira, Dakritik, America's politics, and same message that America's Rukav Shirdeba, Rari Sam's Mises. I know the history of my country. I teach US foreign policy. ჩვენი ქვეყნის ისტორია კარგად ვიცი, ვასწავლი ამერიკის საგარეო პოლიტიკას, ვიცი რა ამოცანებს შეიცავს ამერიკული პროგრამა საქართველოში, ვიცი ადრე ვინ მუშაობდა საელჩოში და დღეს ვინ მუშაობს, მანამდე სადაც მუშაობდნენ. I know from my personal family even the history of these people. Richard Milestone ერთად მუშაობდა мама ჩემი საუკეთესო მეგობარი. ჩემი ოჯახის წევრებიდან ვიცი ამ ადამიანების ისტორია. ეს ადამიანები საქართველოში სამეგობრო ტკია ჩამოდიან არამედ გარკვეული დავალების შესასრულებლად. საქართველოს იყენებენ ამერიკის საგარეო პოლიტიკის კეთილდღეობისათვის. And what the USA's program, you said that you know about the program. What program ახსენეთ ამერიკას რა პროგრამა აქვს საქართველოს მიმართ? Basically the US needs bases. It would love to put missiles in Georgia. ამერიკას აქ ძირითადად რაკეტების განსათავსებელი ბაზა შეირდებათ, ისევე როგორც თურქეთში ქონდათ, მათ სურთ აქ იმოქმედონ თავისუფლად, ხოლო ხალხმა კითხვები არ დასვას. Is conveniently located to the Middle East, is conveniently located to Central Asia. საქართველო ხელსაყრელი ტერიტორია შუა აღმოსავლეთის, ცენტრალური აზიის, ირანის, ერაყსა და რუსეთის ფედერაციას შორის კარგი ადგილი შავი ზღვის გასაკონტროლებლად. ორი დღის წინ ბათუმში ვიყავი, სადაც ვნახება, რომ ამერიკული სამხედრო ხომალდი დოკში იდგა. ამის შესახებ ვერ გაიგეთ ქართული ტელევიზიებიდან. Ара. НАТО საპორტო სიგნალებს აკეთებს და ქართველებმა არიციან. And what kind of material do they have most probably is like რასახის მასალა აქვთ? Well, I know from my previous investigations often weapons are brought to Georgia through Porti and ადრინდელი გამომძიებებიდან ვიცი, რომ ფოცსა და ბათუმში იარაღი შემოაქვთ. სპეცსამსახურები იკრიბებიან და ამოწმებენ, რამდენად პოტენციურია საქართველოს ნატოს ბაზების შემდგომი ოპერაციებისათვის.